რამდენი აიღეთ პრემია დანამატი ბოლოს? ეგ არის თქვენი საქმე. არ არის ჩემი საქმე. ხალხის ფულია იცით ხო ალბათ ამის შესახებ? დიახ, ყველაფერი არის კანონის შესაბამისად. თითოეულ თანამშრომელს დამსახურებისავე ეძლევა პრემია. დარბევა თუ რეაგირებას რომ არ ახდენენ ტიტუშკებზე? საუბარი მათ ნაკლებად მნიშვნელოვანია. ვისი საუბარია თქვენთვის გომელაურის საუბარია მნიშვნელოვანი? ყველას მივცემთ პრემიას. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის შეფი საკუთარ სახელფასო ანგარიშზე ჩარიცხული პრემია დანამატების ოდენობაზე ინფორმაციას შაბათის ეთერს უმალავს. თუმცა, ხალხის ფულის მხარჯვალების გაზრდილი მადის შესახებ ოფიციალური მონაცემები უკვე არსებობს და სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით ირკვევა, რომ გომელაურის უწყება მხოლოდ გასულ წელს პოლიციელების ფულად წახალისებაში 200 მილიონამდე ლარი დახარჯა. სტანდარტულად კანონის შესაბამისად გაიცემა დანამატის და პრემია. ხო და რატო გამოვიდა რომ ეს ყველაზე ბევრი არის 2024 წელს გაცემული? არ ვიცი, ახლა არ მაქვს ინფორმაცია. არჩევნებს და დარბევებს ხომ არ უკავშირდება? არა. პოლიციის მუშაობა. პოლიციის მუშაობა. ვინც მუშაობს. შესაბამისად ასდება. ფაქტია, რომ 2024 წელი არის პირველი წელი, როდესაც ქვეყნის მასშტაბით 9 მილიარდზე მეტი ლარი მხოლოდ პრემიებსა და დანამატებში გაიცა. მეტიც, ამ 527 მილიონში არ შედის სიპებსა და აიპებში გაცემული ფულადი წახალისებები. რაც იმას ნიშნავს, რომ გასულ წელს ოლიგარქის რეჟიმის მიერ გახარჯული ხალხის ფული სავარაუდოდ მილიარდსაც უახლოვდება. Სუსტად არ მახსოვს რაოდენობა. იმიტომ რომ 200 მილიონი გასცა შესაძლოა 2024 წელს და დარწმუნებული ვარ თქვენც იქნებოდით მოწინავეთა რიგებში. არ ვიცი, არ მახსოვს. აი ყველაზე ბევრი რამდენია დანამატი, რამდენი აგიღიათ? რავი 500 ლარი. 5 მეტი არა? 1000. 1000-იც აგიღიათ, მაგრამ 2024-ში რამდენჯერ არ გახსოვთ. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თბილისის სამმართველოს უფროსი ვერ უარყოფს, რომ პრემია დანამატები თავადაც აიღო და იმ რიგით პოლიციელებსაც მისცა, ვინც რუსთაველის გამზირზე გასულ წელს ოლიგარქიულ რეჟიმთან მებრძოლი მოქალაქეების წინააღმდეგ გამოიყვანა. თუმცა რამდენად რეალურია ის ოდენობა, რასაც გვიმხელს, რთული სათქმელია. აქციები იყო, ძალიან დიდი აქციები, თან ხშირად გვიწევდა ყოფნა გარეთ. ანუ არჩევნებს და დარბევებს უკავშირდება, ასე გამოდის, ხო? დარბევები, არჩევნები. არჩევნები არ იყო, ან დარბევები არ იყო, რას ამბობთ? რომელიმე არ იყო? პრემიებისა და დანამატების ისტორიული რეკორდი ოლიგარქის მორჩილმა მთავრობამ გასულ 2024 წელს მოხსნა. მანამდე არასდროს ამდენი ამ მიზნობრიობით არც ერთ ხელისუფლებას დაუხარჯავს. ოცნებამ საკუთარ რეკორდსაც აჯობა. თუ 2014 წელს ივანიშვილის ახალი მთავრობა დანამატისთვის 182.472.398 ლარს ხარჯავდა, 2024-ში ეს ციფრი 4-ჯერ გაიზარდა და 453.454.853 ლარი შეადგინა. ეს თქვენი ფულია, ხალხის ფული. საპირისპირო ტენდენციაა პრემიების ნაწილში. მილიარდერის გუნდმა მმართველობის პირველ წლებში პრემიების გაცემა 102 მილიონიდან დაიწყო და 54 მილიონზე ჩამოვიდა. თუმცა, კლების ეს დინამიკა მხოლოდ ოცნების ხელისუფლების ეშმაკური საკანონმდებლო ცვლილების შედეგია და არა რეალური სურათი. რადგან პრემიების შეზღუდვის პარალელურად ყველა წლის რეკორდი მოხსნა დანამატის სახით გაცემულმა მილიონებმა. მიუხედავად იმისა, რომ გათვალისწინებულია ყოველწლიურად 10%-იანი ზრდა ყოველთვიური სახელმწიფო სარგოსი, მაინც როგორც ხედავთ, დამატებით გაიცემა აგრეთვე მნიშვნელოვნად სოლიდური თანხები პრემიისა და დანამატის სახით. აქვე აღსანიშნავია, რომ ეს მონაცემები არ ფარავს ადგილობრივ თვითმმართველობებს, აგრეთვე სხვადასხვა სიპებს, აიპებს შესაბამისად სახელმწიფო სახსრებიდან გაცემული პრემიისა და დანამატის მაჩვენებლის მასშტაბი ჩვენი ვარაუდით იქნება გაცილებით მეტი, ვიდრე არის ეს დაახლოებით 9 მილიარდი ლარი. ყველაზე მეტი ფული პრემიებსა და დანამატებში ვახო გომელაურმა დახარჯა. მხოლოდ პრემიებში 16.118.329 ლარი დაარიგა. დანამატებში კი 168.742.405 ლარი. რისთვის დააჯილდოვეს ხალხის მწამებელი პოლიციელები და რატომ მაინც და მაინც 2024 წელს. დანამატი რამდენჯერ აიღეთ ხელფასის ზემოთ? რატო ხელფასი რა არ ყოფნის? დიდი გეკითხებით, იმიტომ რომ შესაძლოა გასცა 200 მილიონამდე პრემია დანამატი და თქვენ არ მიგიყიათ? პოლიციის მაღალჩინოსანს ლადო სატყობელაშვილს ამ დროს გონია, რომ ჩვენ მისი მეთაური გომელაურის მიერ გაცემული პრემია დანამატების შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. ცდილობს იმაშიც დაგვარწმუნოს, რომ ფულადი წახალისება აქციების დარბევასა და უდანაშაულო აქტივისტების დაკავებას არ უკავშირდება.
საკმაოდ აქტიური ხართ თან დარბევების საქმეში და არ მოგცეს არ წაგახალისეს. მართლა კადრებში ხართ და მაგიტომ გეკითხავ. რომელ კადრებში? ძალიან ბევრ კადრში ხართ. ეს ვიდეო მასალა რუსთაველის გამზირზე პროტესტის 131 დღეს 7 აპრილს არის გადაღებული. აქ კარგად ჩანს, რომ სადღობელაშვილი პირადად მონაწილეობს უკანონო დაკავებებსა და პროტესტის ქალ მონაწილეებზე ძალადობაში. ის რა თქმა უნდა მარტო არ არის და არც გადაწყვეტილებებს იღებს დამოუკიდებლად. ბრძანებების ზემოდან მოდის და ამ ბრძანებების შესრულების სანაცვლოდ რიგდება ფული, რომელიც ხშირ შემთხვევაში ძალადობის მსხვერპლების დაჯარიმებებითაა შეგროვილი. თან არჩევნების წელი იყო, თან დარბევების წელი იყო, ამასთან არ უკავშირდება. რატომ არ მოსაუბრებთ? საჯარო მოხალე ხართ და ჩვენ გადახდილი გადასახადებიდან იღებთ ამ პრემია დანამატებს. უკვე გიპასუხეთ. რა მიპასუხეთ? მიიღეთ პრემია დანამატი თუ არა? დანარჩენი ხარჯებიც გაინტერესებთ ჩემის? რისი დანამატი? საბანკო ამონაწილე რომ გაგატანოთ. სახელმწიფო ბიუჯეტის ფული მაინტერესებს, რაში დახარჯეთ? ხალხის ფულზე გელაპარაკებით. ხელფას და ვემსახურები ხალხს და ხელფასის გარდა თუ აიღეთ დანამატი? ვემსახურები სამშობლოს და ხალხს. მოგცეს თუ არ მოგცეს? აი ნუ ვერ გეტყვით. უკაცრავად, რატო ვერ მეტყვით? ეს იყო არჩევნების წელი და იყო დარბევების წელი. ამისთვის გაიცა ამდენი პრემია დანამატი? 60-მდე სინდისის პატიმარი, 500-ზე მეტი დაზარალებული და 100-ობით დაჯარიმებული. ეს სტატისტიკა სრულად ვახო გომელაურის დანაყოფის კისერზეა. ამ სტატისტიკის შემქმნელები კი ოლიგარქიული რეჟიმის მსახურებისთვის იღებენ პრემიებსა და დანამატებს, რაც მხოლოდ ბოლო 1 წელიწადში 200 მილიონს აღწევს. ბრძანება სხვადასხვაგვარია. მუნდირიანებს ხან სასტიკ ანგარიშწორებას თხოვენ და ხან პირიქით დანაშაულზე თვალის დახუჭვას. ეს კადრები 9 აპრილსაა გადაღებული. ოცნების მიერ გამოგზავნილი ტიტუშკები თავს ესხმიან, აგინებენ და ფიზიკურად უპირისპირდებიან მშვიდობიანი აქციის მონაწილეებს. პოლიცია 10 მეტრის მოშორებით დგას. შაბათის ეთერის კამერა იღებს, რომ არც ერთი მათგანი ადგილიდანაც კი არ იწვის. გამარჯობა. ვერ ხედავდით რა ხდებოდა? რეაგირება რატო არ გაქვთ? ანუ ფიზიკური დაპირისპირება იყო და ვერ არა მიბრძანდით არა თქვენი მოვალეობა რა არის? ჩვენ ყველაფერს ხედავთ და ვაფიქსირებთ. თქვენ არ ინერვიულობთ. უბრალოდ გითხრეს რომ ტიტუშკებთან არ უნდა ჩაერთოთ. თქვენი მითითება ჩვენ არ ვწევთ. მითითება რა გეკითხებით რეაგირებას რატო არ ახდენთ? დამშვიდით. შვიდად ვარ მე თქვენ ხედავ რა მოხდება? კი ხდებოდა ეხლა ამ წამს გადავიღე ფიზიკურად დაუპირისპირდნენ აქციის მონაწილეებს ტიტუშკები. რატო არ იძრით ადგილიდან? არა, რატო არ იძრით ადგილიდან რეაგირებას? უილებს მოარჩევთ. გეკითხებით რეაგირებას რატო არ ახდენთ? უილებს მოარჩევთ. ამაში გიხდიან პრემია დანამატებს რომ ტიტუშკებზე რეაგირება არ გქონდეთ? უილებს რატო არცეთ? რატო ვარცელებ 200 მილიონი დახარჯა 2024 წელს შესასრულ. ერთ წამი ხელი გაწიეთ. ნერვის აუტოკებლად იდექით აქ და ანუ არ უნდა გქონოდათ რეაგირება? ერთი ადამიანი მოიყვანეთ. ხო? ვის მიანენეს ფიზიკური შეურაცხმყოფა. კადრები მაქვს გადაღებული ბატონ გოგა. სიტყვიერი დაპირისპირება იყო. სიტყვიერი ფიზიკური არ ყოფილა? ანუ სიტყვიერ დაპირისპირებაზე აქციის მონაწილეებს რო აკავებთ, ეგ როგორ არის მაშინ? ერთი ადამიანი მოიყვანეთ, ვინც ამბობს რომ ფიზიკური. არა, ტელევიზორში ვაჩვენებ, თქვენ რატომ უნდა მოგიყვანოთ? თქვენ არ მიდიხართ იმ ადამიანებთან, თქვენ რატომ უნდა მოგიყვანოთ? როცა აჩვენებთ ნახავთ რომ რეაგირება ხო. მოსახდებია მაშინ. აი რო ვაჩვენეთ ტელევიზორში ჩემზე და გიორგიზე თავდასხმა რა ქენის თქვენი და 4 თვეა. პოლიციის მაღალჩინოსნების ყველა ეს მცდელობა ფულში კონვერტირდება. ზოგს მეტი ხვდება, ზოგს ნაკლები. ზოგს აღიარება არ უჭირს, ზოგი კი მალავს, რომ რეჟიმის მსახურებაში ფულს იღებს. არა გიყიათ არაფერი? არაფერია ხელფასის გარდა. არა, აი ლაშა ჯოხაძემ აიღო და თქვენ არ მოგცეს? არა, არ დაგაფასა ეს? ღარიბი ქვეყნის ბიუჯეტისთვის 200 მილიონი მხოლოდ ერთი უწყების პრემიებისა და დანამატებისთვის მეტისმეტად დიდი ფუფუნებაა. თუმცა ძალაუფლების შესანარჩუნებლად ხალხის ფულის ხარჯვა როგორც ჩანს რთული არ არის. მუნდირიანების პოლიტიკურ ინსტრუმენტად გამოყენების ტენდენცია ივანიშვილის მმართველობის პერიოდში იმდანაც შორს წავიდა, რომ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი რუსთაველის გამზირზე დგას და პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს. ეს არის ძალიან ცუდი აქცია, როდესაც 9 აპრილს გვერდთა მემორიალთან უშუალოდ 9 აპრილს მონაწილეს არასრულწლოვანი, რომელიც შეიძლება ისტორიაც არ იცოდეს, არ უშვებს. თქვენ შეაფასეთ ეს ყველაფერი? დიახ, მე ვაფასებ ხედავაგერ. ანუ როდის გადადიხართ სამეგრელოში? მივხვდი რომ რეპეტიციას გადიხართ ახლა პოლიტიკური განცხადებებით ჩემთან. ეგ თქვენი შეფასებაა. ბიძინა ივანიშვილის პოლიცია ასე გამოიყურება. მათთვის საქართველოს ისტორიაც გადაწერილია. ომი რო შენ ქვეყანაში ხდება, შენ არ უნდა ისროლო, გადაგიარო. ხომაკას ამბობ. ვინდა ჯერებული რომ ის რუსეთში არაფერი
კატეგორიების ეს მასშტაბი ფული ღირს. ბევრი ფული, რომელსაც სავარაუდოდ მხოლოდ დამრბევ და ყველაფერზე წამსვლელ პოლიციელებს აძლევენ. პრემია თუ აიღეთ 2024 წელს? არა, რიგითებს არ მისცეს? მხოლოდ დამრბევ პოლიციელებს მისცეს? სავარაუდოდ ასეა სანქცირებული პროკურორის მიერ მართულ უწყებაშიც. ფულის მხარჯვალთა ათეულში გიორგი გაბიტაშვილის მთავარ პროკურატურასაც საპატიო ადგილი უკავია. 12.322.848 ლარი ბრალმდებლებზე 2024 წლის განმავლობაში გაიცა. ბიუჯეტის მონიტორში არ ჩანს კონკრეტულად რომელ თვეში გაიცა ფულადი წახალისებები, თუმცა ჩნდება გონივრული ვარაუდი, რომ ძალოვანი უწყების გულუხობა გასული წლის ბოლო 2 თვეს უნდა უკავშირდებოდეს. რადგან ნოემბერ-დეკემბერში რეჟიმს მორჩილი და პოლიტიკური დავალებების შემსრულებელი პროკურორები ყველაზე მეტად დასჭირდა. 200 ლარი თვის განმავლობაში იყოს დანამატი. მეტი არა, რიგი თანამშრომლები მეტი არ არის. ხო, და ნეტარა საინტერესო პოლიტიკური საქმეები, ვისაც აქვთ იმათთვის ხوار გაიცას ფული. ვერ გეტყვი. პოლიტიკური საქმეც არ გქონიათ, როგორც ვიტყვი. არ გქონია. გონი მაგის ბრალია. ანუ გამოქვეყნდა ხარჯები, რამდენი დახარჯა ყველა უწყებამ პრემია დანამატებში. კი, აქ მუშაობთ და რამდენი აიღეთ, ან აიღეთ თუ არა საერთოდ. პრემია დანამატი აიღეთ 2024-ში? გადაიფიქრეთ სახში წასვლა? უწყვეტი პროტესტის ჩახშობის მცდელობებში გაბიტაშვილის პროკურატურას საკვანძო ადგილი უჭირავს. სინდისის პატიმრებისთვის წაყენებული ათობით უსაფუძვლო ბრალი, არგუმენტების გარეშე დაჯარიმებული მომიტინგეები და დაყადაღებული ფონდები. ეს სრულად მთავარი პროკურატურის გაწეული სამუშაოა. გამარჯობა, რა კარგია რომ თქვენ შეგხვდით. ეს ლაშა კოტრიკაძეა, პროკურორი, რომელმაც სასამართლოს 17 მარტს ნანუკას და კიდევ 4 საქველმოქმედო ფონდის დასანქცირება მოითხოვა. დავიღებდი კი. ხო, აი დაახლოებით რამდენია? არ ვიცი ახლა იგი რა ვიცი. ბუღალტერი ხო არ ვარ, დათვას ხო არ დავიწყე. რამდენს იღებთ, არ ვიცით? როგორ არ ვიცი? ხო და რამდენი აგიღიათ მაქსიმალურად? პირად არ მახსოვს ახლა. 200, 300, 500, აი რამდენი აგიღიათ? არ მახსოვს ეპირად, მაგრამ ავიღედი. ხელფასთან ერთად დამატებითი ფულადი ჯილდო ლაშა კოტრიკაძეს იმ შემთხვევაში ერგება, თუ სასამართლოში დაამტკიცებს, რომ ფონდები, რომლებიც პროევროპულ აქციებზე დაკავებულებსა და მათ ოჯახებს ეხმარებოდნენ, რეალურად საბოტაჟითა და მტრული საქმიანობით იყვნენ დაკავებული. აი, პრემიას როგორც წესი და დანამატს იძლევიან დამსახურების მიხედვით, ხო? ხო და თქვენი რა დამსახურება? შედეგების მიხედვით, რა ვიცი, პროკურორის დამსახურება რა უნდა იყოს, სისხლის სამართლებრივი დევნა და გამომტყუნებელი განაჩენი, ხო, მეტი რა უნდა ხნას პროკურორმა? ხო და ეს ხო ისედაც თქვენი საქმეა. ხო და ისედაც ჩემი საქმეა, მაგრამ პროკურორის წარმატება არის სასამართლოში გამომტყუნებელი განაჩენი, ხო მასია? ანუ ყველაზე არა, გამომტყუნებელი განაჩენი ის წარმატება ხო არ არის პროკურორის, ხო? ეს შეიძლება იყოს კავშირში პოლიტიკურ პროცესებთანაც, მით უმეტეს ისეთი უწყებები არიან მოწინავე, რომლებიც ამ პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული და აგრეთვე შეიძლება იყოს იგივე პრემიას და დანამატით ერთგვარი ინსტრუმენტი, რომ საჯარო მოსამსახურეებზე გარკვეული პოლიტიკური ზეგავლენის მოხდენის მცდელობად აღიქვას კიდევაც. დეკლარაციები უკვე თვეები არის, გათიშული არის, რაც ერთ-ერთი მიზეზი ჩვენი ვარაუდით ამის გათიშვის შესაძლებელია ყოფილიყო, სწორედ მსგავსი მონაცემები ამოღებული არ ყოფილიყო. IDFI-ის მკვლევარების ვარაუდი საფუძველს მოკლებული არ არის. ახლა მხოლოდ პრემია დანამატების მიმღები პირების გულახდილობაზეა დამოკიდებული, გავიგებთ თუ არა მათ ანგარიშზე ჩარიცხული თანხის ოდენობას და ჩარიცხვის პერიოდულობას. რადგან დეკლარაციები რეჟიმის კიდევ ერთმა მსახურმა, რაჟდენ კუპრაშულმა გააქრო და შესაბამისი ინფორმაციის მიღება ჩინოვნიკების შესახებ უბრალოდ აღარ შეგვიძლია. თქვენ მიიღებდით აუცილებლად პრემია დანამატს 2024 წელს რეკორდი დაამყარა სასამართლომ. რამდენი მოგცეს პოლიტიკური საქმეების წარმოებისთვის? გესმით ჩემი ხმა? ლელა მარიდაშვილი საბას ხვიტარიძის საქმის მოსამართლეა. მან რეჟიმის დავალება პირნათლად შეასრულა. არ მოусმინა ბრალდებულს, რომელიც წამების გაუგონარ ფაქტებს ყვებოდა და პატიმრობაში გაუშვა. ხვიტარიძეს მოусმინეთ? ნაწამები იყო ეს ადამიანი. ქალბატონი ლელა დიდი ალბათობით პრემია დანამატების მიმღებ პირებს შორის იქნება. საპატიო მესამე ადგილი ხელგაშლილი საბიუჯეტო ორგანიზაციების ჩამონათვალში საერთო სასამართლოებმა დაიკავა. 25,614,519 ლარი დანამატითა და 1,759,820 ლარი პრემიით. 2024 წელს დანამატი მიიღეთ. გამოქვეყნდა ოფიციალური მონაცემები. და ერთ-ერთი რეკორდსმენია სასამართლო. გირჩევნიათ არ მიპასუხოთ? ლელა ცაგარეიშვილიც კლანის მოსამართლედ ითვლება. მან 4 დეკემბერს სასამართლო პროცესი არ გადადო, მიუხედავად იმისა, რომ საბრალდებო სკამზე პოლიციის მიერ სასტიკად ნაცემი 20 წლის ახალგაზრდა იჯდა.
სხდომის ჩატარება მაინც ვერ მოხერხდა. ბრალდებული 112-მა კლინიკაში პირდაპირ სასამართლო დარბაზიდან გადაიყვანა. საგარეიშვილის ანგარიშზეა ბუკა პეტრიაშვილის დაჯარიმება და კიდევ არაერთი პოლიტიკურად მოტივირებული საქმე. 2024 წელს დანამატი თუ აიღეთ. 25 მილიონი გაიცა სასამართლოებიდან. ნინო ნეჭყებიას მცდელობა კლანისთვის თავი მოეწონებინა სავარაუდოდ პრემია დანამატის გარეშე არ ჩაივლიდა. სწორედ მოსამართლე ნაჭყებია იყო ერთ-ერთი ვინც ნიკა გვარამიას საქმის მოსამართლისთვის მხარდაჭერის გამოხატვის მიზნით ამერიკაში გამგზავრებაზე უარი განაცხადა. არ გესმით ჩემი ხმა? პოლიტიკურ საქმეებზე დაკავებული მოსამართლეები იღებენ თუ თქვენც აიღეთ? საერთო სასამართლოები არის უწყება, რომელმაც უნდა გვიპასუხოს, ვინ, რისთვის და რამდენი მიიღო 2024 წელს. რაც გამოაჩენს, არის თუ არა პოლიტიკური კონტექსტი ხალხის მილიონების ხარჯვის უკან. თითქმის 26 მილიონი დანამატი და მილიონზე მეტი არის გაცემული პრემია, ანუ ჯამში სადღაც 27 მილიონამდე. რატო არის 2024 წელი რეკორდსმენი? საერთო სასამართლოებში პასუხების მისაღებად განცხადების დაწერა მოგვთხოვეს. პასუხს რეპორტაჟის ეთერში გასვლამდე უშედეგოდ ველოდით. სასამართლო, პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, თავდაცვისა და იუსტიციის სამინისტროები, ცესკო, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური და სუსი. მხარჯველთა ათეული ფაქტობრივად მხოლოდ ძალოვანი უწყებებისგან შედგება. ყველა ეს უწყება არჩევნებთან და გასულ წელს ქვეყანაში აზვირთებულ საპროტესტო მუხტთან არის კავშირში. ძალოვანებს ორივე შემთხვევაში განსაკუთრებული როლი ჰქონდათ და გახარჯული ფულის ოდენობებით სავარაუდოდ სწორედ მათზე დაკისრებული ფუნქციების მიხედვით არის გადანაწილებული. პასუხისმგებელი პირი თუ არის ვინმე? შენობაში არა. გახარჯული ფულის რაოდენობით შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატიო პირველ ადგილს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მოჰყვება. სპეცრაზმელებისა და მოძალადე ნიღბიანი პოლიციელების შემდეგ რეჟიმი არჩევნებზეც და პროევროპულ აქციებზეც სრულად სუსზე იდგა. შარშან მაშინდელმა ლილუაშვილის უწყებამ დანამატების სახელით გაცემულ ტრანშებში 27 მილიონ 905,595 ლარი დახარჯა. საგულისხმოა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ სამივლინებო ხარჯებად გაწერილი მილიონ ლარზე მეტიც. ჩვენ ახლა სუსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსთან ვცდილობთ დაკავშირებას. ანუ უწყებას ყავს პრესსამსახური, რომელიც ტელეფონზე არ პასუხობს არასდროს. სხვაგვარად ინფორმაციის მოპოვებას ვერაფრით შევძლებთ. ზარებთან ერთად ახლა უკვე ანრი ოხანაშვილის უწყებამ არ წერილობით გაგზავნილ შეკითხვებზე გვიპასუხა. თქვენ პრემია თუ აიღეთ გასულ წელს? ან დანამატი? არა, არ აგირიათ? არ აგირიათ, ხო? ანუ რიგითებისთვის არ მეუციათ. ეს უკვე სახელმწიფო დაცვის სამსახურია. ვინ წაახალისა ოლიგარქის ყოფილმა პირადმა მცველმა ჩვენთვის უცნობია. თუმცა ჩუბინიძისა და მისი სამსახურის წვლილი საპროტესტო აქციების ჩახშობისა და ოპოზიციის ლიდერების დაკავების საქმეში რომ არც თუ ისე მცირეა, ამის მტკიცებულებები სატელევიზიო არქივში ინახება. იუსტიციის სამინისტროშიც იგივე კითხვით მივედით. როგორ მოხვდნენ ხალხის ფულის მხარჯველთა ათეულში რეკორდულად ბევრი მილიონით. რატომ მიგრძალავთ შესვლას? ვერ ხვდებით ციხეა? ციხეა. ხო, აბა მაშინ სამინისტროა, ხო? საჯარო დაწესებულება. პატასალიამ სამინისტროს ფოიეც კი ჩაკეტა. ამიტომ უწყებიდან გარეთ გამოსულებს ვეკითხებით, რა დამსახურებისთვის მიიღეს მილიონები გასულ წელს. არ იცით რა არის დანამატი? თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ განცხადება. თქვენ არ შეგიძლიათ მითხრათ პირადად აიღეთ თუ არა? იმიტომ რომ რეკორდული ციფრებია 2024 წლის და რას უკავშირდება ეს რა მოხდა ასეთი 2024 წელს, რაც სხვა დროს არ ხდებოდა. სალია სამინისტრომ კითხვების წერილობით გაგზავნა გვირჩია. ასეც მოვიქეცით. პასუხი ვერც იუსტიციიდან მივიღეთ. შესაბამისად უცნობია, რა მიზნობრიობით გაიხარჯა 15 მილიონზე მეტი დანამატის და 7 მილიონამდე ლარი პრემიის სახით. თუ შეიძლება რომ განგვიმარტოთ რაში დაიხარჯა ეს ფული და რატომ გახდა აუცილებელი ამოდენობის დანამატის გაცემა? გახარჯული მილიონების კავშირს არჩევნებთან მხარჯველთა ათეულში ცესკოს არსებობაც ადასტურებს. ძალოვანი უწყებების გვერდით 4,302,031 ლარიანი დანამატით ასპარეზობს კალანდარიშვილის უწყება. ყველაზე მეტი კითხვა აქ ჩნდება, რისთვის დაჯილდოვდნენ არაღიარებული არჩევნების ჩამტარებლები. ცენტრალური საარჩევნო კომისია გვეუბნება, რომ პასუხის გასაცემად 10 დღე სჭირდებათ. წინ კი ადგილობრივი არჩევნებია და ფულის ხარჯვის ახალი რეკორდები აქვთ დასამყარებელი.